მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო, ესეთი ოქროსფერი ეფექტით. დღის განწყობაზე სპონტანურად წამოვა შეკითხვები, რაც ძირითადად გაინტერესებთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არ იყოთ სტუმრის სტატუსით ჩემს არხზე. აღარ გამოგრჩებათ ჩემი ვიდეოები და იქნებით ყოველთვის საქმის ყურში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ. ვსაუბრობთ დღის განწყობაზე. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ. პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ ტაროს, როგორი განწყობით არის ჩემი მსმენელი. აი ეხლა, დღეს. აბა ვნახოთ, როგორი განწყობით არის ჩემი მსმენელი. ნახოთ, რას ელოდებიან, რას ელოდება ტაროსგან. ძირითადად, მასა, მსმენელების მასა, ძირითადად რას ელოდება აი დღეს. ეხლა ამ წუთას, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ელოდება სიტუაციისგან რეაგირებას. შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, შეიძლება ეს იყოს პიროვნება. მოკლედ, მოლოდინის რეჟიმში ხართ. რაღაცას ელოდებით. კარგით, მოდით ვნახოთ აბა. დავკონკრეტდეთ ახლა. დღის განწყობისთვის ტაროს გაშლა. შევეხოთ პირველ რიგში პირად ურთიერთობას, რამდენადაც ეს არის საკითხი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს. როგორ გხედავთ თქვენ? როგორ გხედავთ? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ტარო, როგორ გხედავთ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. როგორ გხედავთ თქვენ? თქვენ გხედავთ აი ასეთ სიტუაციაში. ნახეთ, მონეტების დედოფალი. როგორც ეტყობა, ეს საუბარი უფრო შეეხება ქალბატონებს. მონეტების დედოფალი გამოჩნდა აქ. ქალბატონი, რომელსაც ასე თუ ისე აწყობილი აქვს თავისი საქმე, თავისი ფინანსური მდგომარეობაც. ნუ ნორმალურია, კმაყოფილია ამ ყველაფრით. მაგრამ ერთადერთი რაც არის, ეს არის მისი პირადი საკითხები, რომელიც მინდა გითხრათ, რომ დიდად არც აინტერესებს, იმიტომ რომ უფრო პრიორიტეტი მისთვის არის ფინანსები ეხლა ამ ეტაპზე. მოდით შევხედოთ მაინც აბა, არ არსებობს ქალი, რომელსაც არ სიამოვნებდეს საწინააღმდეგო სქესის მხრიდან ყურადღება, სიყვარული, გრძნობა, ხო? აბა ვნახოთ, რამდენად გამოჩნდება ამ ადამიანის ცხოვრებაში მეორე ნახევარი. აბა ვნახოთ. და გამოჩნდა კიდევაც ეგრევე იმპერატორი. ნახეთ, მონეტების დედოფალი და იმპერატორი. აი, და გამოჩნდა კიდევაც, ხო? ვახსენეთ და გამოჩნდა კიდევაც. ეს ადამიანი აქ ჩანს, როგორც აი კარგი, შემდგარი, დაბრძენებული, დაჭკვიანებული, რაღაცა გარკვეული გამოცდილებებით უკვე გამდიდრებული ადამიანი, მამაკაცი, ხო? გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. ნუჩქარობთ. თქვენი ინტერესი გასაგებია, რომ მიმართულია მატერიალური პრობლემებისკენ და მატერიალურ საკითხებისკენ, მაგრამ არც ამ ადამიანის მიმართ უნდა იყოთ გულგრილი. თუმცა ნახეთ, აი ასე გამოჩნდა. აი ზურგშექცევით, თითქოს არ გაინტერესებთ. აი ესე ნახეთ. ზურგშექცევით ხართ ამ პიროვნების მიმართ. ნახოთ აბა რა გამოუვა ამ პიროვნებას, როგორ მიიქცევს თქვენს ყურადღებას. შევეკითხოთ, საინტერესოა, ხო? მე უკვე დამაინტერესდა. კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას მაწვდის ახლა ტარო, როგორც Wi-Fi-ის პრინციპით. ესე იჭერს ინფორმაციას და მაწვდის. ნახოთ აბა, ვინ არიან ეს ადამიანები და რა გრძნობები აქვთ ამ ქალბატონს, ამ ბატონს და როგორ მოხდება ახლა მათი
დაახლოვება თუ არის ასეთი რამე პერსპექტივაში. ქალბატონისთვის, რომელიც ზურგით დგას აი ამ ბატონის მიმართ, მამაკაცის მიმართ. ქალბატონის გრძნობები. Ქალბატონის გრძნობები. აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. ნახეთ, სამართლიანობის არკანი. Რაღაცა უკვე დადგა აი ამ ქალბატონის ცხოვრებაში, რაღაც ისეთი პერიოდი. Რაღაცა ცვლილებების პერიოდი, იცით? ცვლილებების პერიოდი, რომელიც უნდა შეამჩნიოს ამ ქალბატონმა. Და ალბათ, აბა ვნახოთ, უარი არ უნდა თქვას, აბა ვნახოთ, როგორ დგას ამ ცვლილებების მიმართ და რა ცვლილებებია ეს. ხო, ცვლილებების პერიოდი, რომელიც ცოტა არ იყოს ისეთ რყევებს გამოიწვევს ამ ქალბატონის აზროვნებაში, გრძნობებში, როგორ მოიქცეს დაბნეულია. Savaraudot ai am mama kacis gamochena gamoiçovs am kalbatonshi ai am dabneulobas rogor moikts'es am situatsiashi radom itsit imitoro es kalbatoni michveulia marto qopnas marto tskhovrebas roitqen mushaobas finansebis gamomushavebas da utsbat gamochnda ekhla es apirispiros kesis tsarmomadgeneli kho ara da ampironebis khelden gashveba arunda imitoro amchnevs rom es araris tsudi kats ეს არის სერიოზული ადამიანი, რომელიც ქალს არ ატყუებს. ეტყვის მიყვარხარ და მართლაც უყვარს. ეტყვის არ მიყვარხარ და მართლაც არ უყვარს. ამიტომ აქედან გამოდინე იმის თქმა მინდა, რომ ეს არ იტყუება ეს კაცი რა. რასაც იტყვის, ის არის. არ არის იმ ასაკში, რომ მოიტყუოს. მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ ამ ქალის არა, ამ მამაკაცის გრძნობები. Kalbatonis mimart. ეს მამაკაცი ყველაფერს აკეთებს რომ მიიქციოს ქალბატონის ყურადღება. Ყველაფერს მისი ცდელობები, მისი აქტივობები დაძაბულია რაღაცნაირად რომ მიიქციოს თქვენი ყურადღება, თქვენი გრძნობები გამოიწვიოს და თვითონ რომ მოსწონხართ. Აბა მოდით ნახოთ ჯერ. მოსწონხართ, აბა რა დონეზე მოსწონხართ ამ პიროვნებას? Radoneze mostsonkhart ampirovnebas. O, es adamiani nakhit rogor gafasebt tken. Gafasebt rogor zlier, ch'kvian, diplomat kalbatons. Da is mzatari rom tkeni morchili igos, gesmit ketsi khris tkens tsinashe. Imderat patis gtsemt. Tan zalyan didi mozonebats aks, didi. Tkens mimart, ai, sheliba itkvas rom tkeni fania. Gafasebt qvelanairat, shekhedulebit, seriozulobit, chkuit, gonebit, sakmianobit, ai gafasebt martla qvela doneze. Esa da am adamian sheuzlia dainakhos tkveni pirovneba, tkveni tkven suls khedavs, tkvens pirovnebas khedavs. Khom gesmit, ai es adamiani rom ar qopiliqo am asakshi da ragats garkveuli gamotsdilebebi rom ar khonota albat ver shezlebda amis danakhvas tkveni pirovnebis ai ase sru qopila danakhvas albat ver shezlebda magra vinaidan orive khart iset seriozul asakshi da gansakutrebit ai es mamakatsi mas sheuzlia rom ai dafasos tkvenshi ai es kaluri ghirsebebi ras tkven gagachiniat სილამაზესთან და მიმზიდველობასთან ერთად თქვენი ჭკუა, გონება, დიპლომატია, ანუ რა ვიცი, სერიოზულობა და ყველაფერს აფასებს. მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ, საინტერესოა ძალიან ეს ყველაფერი. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ რამდენად სერიოზულია. მისი დამოკიდებულება რამდენად სერიოზულია. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოდის თქვენ წარმოიდგინეთ. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ძალიან სერიოზული. Მას სურს თქვენთან სერიოზული ურთიერთობის, ასე ვთქვათ, დაწყება და აწყობა. Და არ გამორიცხავს ეს პიროვნება, რომ ურთიერთობა იყოს მართლაც გასერიოზულებული, რასაც მოვიაზრებ დაოჯახებაში, დაოჯახებას მოვიაზრებ მე. Კი ბატონო, დაოჯახებაზედაც დაოჯახებასაც მოიაზრებს ეს ადამიანი თქვენთან, იმდენად მოსწონხართ. Და მას სურს, რომ თავისი დარჩენილი ნუ რამდენხანსაც იქნება რომ თქვენთან ერთად გაატაროს ეს ადამიანი ესე ჩანს ძალიან სერიოზულად და მინდა გითხრათ რომ საერთოდ ეს არის ძალიან წამით ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი წარმატების ოჯახის შექმნის არკანი
ათიანის მონეტები ნახეთ, როგორ ჩანს ოჯახების დონეზე სერიოზული საუბარი, ხო? სერიოზული საუბარი ჩანს აქ დაოჯახების თემა. Არის აქ ამ არგანში, აგრეთვე ფინანსური სიძლიერეც ჩანს, უძრავი ქონება ჩანს, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საერთოდ აი ზოგადად ყველაფერი ჩანს აი ამ არგანში, რაც კი მოიაზრება წარმატებასთან. Მოკლედ, ამ ადამიანს სერიოზული ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში. Მოდით ნახოთ ამას ყველაფერს ამჩნევთ თქვენ, აბა ნახოთ. Randinat natelia ეს ყველაფერი. Საერთოდ ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენი ინტუიცია, ხო? Ჩვენ ყოველთვის გვგრძნობთ მამაკაცი რას ფიქრობს ჩვენზე, როგორ გვიყურებს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ნორმალურ ინტუიციაზე მაქვს საუბარი, როცა ნორმალურად ვითარდება ქალბატონი, თავისი ინტუიციებით, თავისი მომხიბლელობით, თავისი შარმით და ასე შემდეგ. Და ასევე მამაკაცაც აქვს თავისი ინტუიციები ქალის მიმართ, როგორ უყურებს ქალი, რა სიგნალებს უგზავნიან ერთმანეთს, ხო? Ეს ბუნებაში ესეა. Ეს არის ბუნებრივი ამბავი. Ქალბატონი და მამაკაცი ერთმანეთს უგზავნიან სიგნალებს, ასე გამოხედვით, ლაპარაკით, კომენტარებით, საუბრებით, მოქცევით, სითბოთი. Ну, აი ასეთნაირად ისინი ატყობინებენ ერთმანეთს, რამდენად მოსწონთ ერთმანეთი. Აბა ნახოთ ამა თქვენი ასე ვთქვათ სიგნალები, აბა ნახოთ როგორია მამაკაცის მიმართ, თუ არის საერთოდ ეს სიგნალები. Აბა ნახოთ რა სიგნალებს უგზავნით. Რა სიგნალებს უგზავნით თქვენ ამ მამაკაცს, აბა შევხედოთ. Რატომ ხართ ასე გაციებული? Მე მაინტერესებს თქვენი წარსული. Რა არის მიზეზი თქვენი აი ასეთი განკაცრების, თქვენი აი ასეთი გაციების, რა არის მიზეზი? Შევხედოთ მოდით თქვენს წარსულს, რა მოხდა ასეთი თქვენს წარსულში. Ძალიან ისეთი სპეციფიური ინფორმაცია, მოდის ახლა ეს ყველაზე არ რეზონირდება. Თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც ვსაუბრობ, გენიშნებათ ეს სიტუაცია. Აი აქ ჩანს თქვენს წარსულში ადამიანის მხრიდან სიცრუე, მოტყუება, სიყალბე. გაჩვენოთ? აი სიყალბე, ეს არის შემოპარული თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, რომელმაც გადგინოთ გული თავისი სიყალბით. თავისი სიყალბით, თავისი, ну, რაღაცა თავისი ინტერესები ჰქონდა. შემოიპარა და ასევე გაიძულწა. Ვნახოთ ახლა, ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს უნდა მიიღოთ თქვენთვის როგორც გამოცდილება, როგორც გაკვეთილი სამყაროს მიერ და კი არ უნდა გაკვეთ ახლა ეს დიდხანს. მოხდა. Მოხდა ეს ყველას თავზე მომხდარა ასეთი რაღაცა, ხო? ცხოვრება არის ძალიან საინტერესო, იცით? Ну, დავინახავთ მარტო ნეგატივებს. Იმიტომ რომ სადაც ნეგატივია, იქ პოზიტივიც არის, სადაც პოზიტივია, იქ ნეგატივიც არის. ჩვენ ვერ დავაფასებდით პოზიტივს, რომ არ იყოს ნეგატივი. ამიტომ ნეგატივს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ჩვენ ცხოვრებაში. დიდხანს არი ფიქროთ ამ წარსულში, ნუ იქნებით დიდხანს ჩარჩენილი, გამოდით ამ წარსულის ფიქრებიდან და განაგრძეთ გზა. ამის გამო, აი ამ რაღაცა წარსულის ცუდი, ნეგატიური მოგონებების გამო, თქვენ არ უნდა გაიფიქროთ მომავლის განწყობა, არავითარ შემთხვევაში. Და არც არ უნდა იფიქროთ, რომ რახან ის ასეთი შეხვდათ, მომავალში ყველა კაცი ასეთი იქნება, არა, შემოკარგო ყველა ასეთი როგორ არის. Გლის შიშით ცხვარი არავის არ გაუწყვეტიაო, ესეც ნათქვამია, ხო? ამიტომ რომ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება, აი ახლა ახალ პიროვნებაზე ვამბობ. დაფიქრდით, დაფიქრდით, ხელიდან არ გაუშვათ ეს ვარიანტი, ასე ვთქვათ. მარტოობას, მარტო ცხოვრებას ისევ ჯობს რომ დაფიქრდეთ, რომ აი ეს შანსი, ეს პერსპექტივა, რომ თქვენ გყავდეთ გვერდით ასეთი შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი მეგობარი, მე მგონი არ უნდა გაუშვათ ხელიდან ასეთი შანსი. მარტოობას ჯობს ისევ დაწყვილებული ყოფნა, მithumetes როცა ასეთი პიროვნება, მithumetes. მარტოობას ყველაფერი ჯობს. ოღონდაც მარტო არ იყოთ. ქალისთვის უმთავრესია ოჯახი, შვილი, მეუღლე. ოჰ, ამოვარდა, ნახეთ. ოჯახი, შვილი, მეუღლე მეთქი და ამოვიდა ეს არგანი. აი ეს არგანი მოიაზრება, ნახეთ, აქ ჩანს ამ არგანში შეგვიძლია ჩვენ ასე გავშიფროთ კიდევაც.
Pecți mecali, gverdit, ertgulim, mama gacit gaz, da samcaros, nu am și întrebat și samcaros tanat coma. Nu e zoger ce întrebat și șeilba mrceveliți os. Șeilba mrceveliți os. Șeilba samcaros tanat coma i os. Miniș nebe pe samcaro dan. Moclet, unda mi e rot, ai es moțemuluba, ai es miniș nebe pe es elab, tundat ai es amadamienis gamucenat, cred că oriba și amazon de tapic, cred că Ratom mai zda mai zehla. Iknep aris oret is șesanișnavit rot, când schoribași, iknep tatga is dro, rucat când schoribași gamocenili, o aies pirone bada gamocenag idevați. Gamocenag idevați, da. Ai memagetat ghisurub, tavidan cianda aiase, tavidan, da aiet cu argane piase, când zurgit tkehat, ho, am pirone bismi mart zurgșec ceuli. Argindat aravisi mosmena, aravisi șemușeba, argindat schoribași de moclet hartase. Magram imediat oala peri șeițuleba, da am, ai am informații smihetui șeițuleba oala peri, tkehen ahmocin debit aiase. Aiase. Ragaț, ai urtier tobarom ganvitardeba, da, tu ai nahmoștebit, ai ucășemotrial debit, misum hares, da, interes debit ambironebit. Imitor, espironeba, intensizav, sanam armii, ce sunt conscurat de bas. Da, get, imitor, espironeba, zalian beu, nabijeps, gadat, gansro, tkveni guli moikos. Es nabdulat asia, ise ganvitarda, akmovlenebi, nahet, misi survili. Da, sărătă, dragan strahuitarie, să dăm ieni și emoțiuri, când s-o răbășa mașe hedet. Atianis monetăbi, uzvir pasesi informația, uzvir pasesi. Ese igi, izla dacușenie rom, rceva mokțet darosgan. Rom tkven, unda gamohuidet am țarsulis mogonebebi dan, da gaușat ai ești cudi mogonebebi. Da mihot am gansat stelden am mogonebebi dan, raițit. Ai როგორც ხორცაკებ მანქანაში რო გავატარებთ ხორცს ხო და ამით იყო ვაკეთებ ჩვენ სხვადასხვა კერძებს ზოგი კატლეტს გააკეთებ ზოგი გუფთას ტოლმას ხინკალს და ასე შემდეგ ხო აი ამ განსაცდელებიდანაც ჩვენ უნდა მივიღოთ სხვადასხვა რაღაცა საჩვენო გაკვეთილები სასარგებლო უნდა გამოიტანოთ თქვენ ამ განსაცდელიდან და დანარჩენი უნდა დატოვოთ წარსულში თქვენთვის, თქვენი სულის განვითარებისთვის, თქვენი სიძლიერისთვის, რაც არის მნიშვნელოვანი, ის უნდა გამოიტანოთ, აი ამ განსაცდელიდან, უნდა გადაფასებები უნდა მოახდინოთ. გადაფასებები. რა მოხდა ეს თქვენს თავს? Რა იყო ეს? Რა მოვლენა იყო? რა გადაიარეთ, ხო? Აი ეს ყველაფერს, ამ ყველაფერს ჩაუფიქრდით, ჩაუღრმავდით. Სადამდე მიგიყვანათ ამან, როგორ გამოხვედით ამ სიტუაციიდან? Და დატოვეთ თქვენ ცხოვრებაში მხოლოდ სიკეთეები, რასაც შეუძლია თქვენთვის სიკეთე მოგიტანოთ, ასე ვთქვათ, წარმატება და წინსვლა. Აი ეს სიკეთე გამოიყენეთ, ხალხო, გამოიყენეთ და ეს სიკეთე არის აგერ ჩანს, რომ თქვენ მომავალში გელოდებათ ბედნიერებ ასეთი ადამიანი, რომელიც გვერდით დაგიდგებათ, რომელსაც აქვს სურვილი, რომ გვერდით დაგიდგეთ. Დაგაფასებთ ყველანაირად გარეგნობით, თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით. დაგავიწყებთ იმ წარსულს, რომელმაც გული გადგინათ. მეტი რა გინდათ, ხო? Შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ინფორმაცია, შეინახოთ, რომ ამ პროგრამამ კიდევ უფრო მეტად იმუშაოს, მეტად აქტიურად. Აი ესეთი ინფორმაცია იყო. Მოკლედ, ტარო გაიშალა. Ასე თემაზე დღის განწყობისთვის ეს სპონტანურად წამოვიდა ეს შეკითხვები და ძალიან საინტერესო ინფორმაცია წამოვიდა, მინდა გითხრათ, ყველა კონკრეტული ადამიანების და დარწმუნებული ვარ ალბათ რომ ბევრს დაეხმარება ეს ინფორმაცია, ბევრს დააყენებს სწორგზაზე და ბევრს მოანახვინებს თავის საკუთარ მეს და საკუთარ თავს. Მოკლედ, დიდი მადლობა თქვენ ჩემო კარგებო რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. Da, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე.
თქვენივე ჩართულობით, აუცილებლად თქვენივე ჩართულობით, უშუალოდ თქვენ თვითონ შეეკითხებით დაარღვს და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით უფრო გაფრთხილებული, გაძლიერებული, გამოფხიზლებული და თქვენ უკვე გეცოდინებათ, რომელ გზას უნდა დაადგეთ. ამას თქვენ თვითონ გამოიტანთ აი ამ ინფორმაციას დაარღვისაგან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.